ნახსოვის ახეებია. მე ვარ სამკომნავ სფეროში და ეს ყველაფერი რომელიც კოლების შედეგებს გამოიყენებს, უფრო ვარაუდობ, შეიძლება მაქსიმალური საათი გაგრძელდეს გამომდინარე. ესე არ გვაქვს, უბრალოდ გამომდინარე იქიდან რომ ჩაწერისას ხშირად ხმის ხოლოდ კოლების მიზნებისთვის გამოყენებული არ არა არ ანუ რასაც ალბათ აა კვლევა დაგვანახებს რა საჭიროებები შეიძლება გამოვლინდეს როგორც არასამთავრობო სექტორის მიმართულებებში ასევე თვითმართველობის და ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკა რამდენად არის სწორი ამ პროგრამულ სოციალური პროგრამების მიმართულებით ჩვენი პროექტის ფარგლებში შექმნილი მრჩეველთა საბჭო რომელიც ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობასთან არსებობს გაივლის გადამზადებას წავა სასწავლო ვიზიტით პრაქტიკული სასწავლო ვიზიტით ჩეხეთის რესპუბლიკაში კერძოდ რაღაში გაევლის პრაქტიკულ სამუშაოებს და ამის შემდეგ 2017-2018 წლებისთვის დადებს სტრატეგიას, რომელიც იქნება სწორედ კვლევებზე დაყრდნობით და მოკვლეული იმ პრობლემატიკაზე დაყრდნობით, რომელიც აი ახლა ამ ეტაპზე მიმდინარეობს და ეს მოგვცემს შესაძლებლობას, რომ დავინახოთ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში რა საჭიროებები, რა სიახლეები. პროექტის ერთ-ერთი ძირითადი მიზანი არის სოციალური მომსახურების სტრატეგიის შემუშავება სამეგრელოს რეგიონში, კერძოდ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში. ამ მიზნით უკვე შექმნილია საკოორდინაციო საბჭო. საკოორდინაციო საბჭოს წევრები არიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, როგორც აღმასრულებელი ორგანოდან, ისე საკანონმდებლო ორგანოდან, სოციალური სამსახურის წარმომადგენელი. მიზანი ერთადერთია, რომ სოციალური სერვისები, რომელიც მიეწოდება სახელმწიფოსგან მოქალაქეებს, იყოს უფრო დახვეწილი, უფრო მორგებული, საზოგადოებაზე ორიენტირებული და სტრატეგიული გეგმა შემუშავებული, რომელიც სტრატეგიული გეგმიდან გამომდინარე შემუშავებული იქნება მომავალი წლების ბიუჯეტი, შემდგომი წლების ბიუჯეტები, რომლებიც საზოგადოებაზე იქნება მორგებული. ხოლო კვლევის მიზნებისთვის გამოყენებული არ არა არ არა